11 მაისს მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომა ჩანიშნული და უნდა ველოდოთ თუ არა ფინანსირების განაკვეთს კიდევ ერთხელ რომ გაიზარდოს, რაც ამ დროისთვის 11% არის. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამაზე ამბობს, რომ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება იქამდე მოხდება, ვიდრე არ დავინახავთ, ნიშნავს, რომ ინფლაციის მოლოდინები არის მოთოკილიო. Ინფლაცია მხოლოდ საქართველოს პრობლემა არ არის. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი აღნიშნავს, რომ ინფლაციაზე გავლენა ორმა შოკმა მოახდინა. Პირველი ეს იყო პანდემია, შემდეგ კი რუსეთის უკრაინაში შეჭრა. Მან აღნიშნა, რომ ეს გლობალური პრობლემა. Პრობლემა ნამდვილად არის, მათ შორის ნამდვილად საქართველოშიც და სწორედ ამ პრობლემაზე ვისაუბრებთ ოთარ ნადარაია თბილისის მთავარი ეკონომისტი და ირაკლი მაკალათია BMG-ის ანალიტიკოსი შემოგვირთეს საქმიან დილას ეთერში. Მოგესალმებით ბატონო ოთარ. Მადლობა ჩართვისთვის, დილამშვიდობისა ირაკლის. ბატონო ოთარ, დილამშვიდობისა ირაკლის მივესალმები ჩვენთან სტუდიაში. Მოდი დავიწყოთ ირაკლისთან საუბრით. Ირაკლი, მთავარი თემა, რასაც თქვენ წლებია იკვლევთ, როგორც სტატისტიკაში ჩართული, როგორც ეკონომიკის დოქტორი, მათ შორის თქვენს პუბლიკაციებს კითხულობენ BMG-დან გამომდინარე, როგორც მისი ანალიტიკოსი ბრძანდებით. Ეს თემა გახდა კომპლექსური. Ჩვენ ვიცით, ინფლაცია არის ერთ-ერთი ყველაზე თუ არა ერთადერთი ყველაზე დიდი საშიშროება ზოგადად ეკონომიკისთვის და შესაბამისად რა კასკადი იყო შოკებისა, რამაც დაასტიმულირა ბოლო წლების განმავლობაში ინფლაცია და უკრაინის ომამდე ჩვენ ხედავდით ფრთხილ, მაგრამ ფაქტია, რომ ინფლაცია იხევდა უკან, მაგრამ მივიღეთ სრულიად საპირისპირო მოვლენები, რომელსაც ცხადია ამაზე გავლენა მინიმალური. Რა იყო ამისი მასტიმულირებელი და შემდგომ როგორ უნდა ეშველოს ამ თემას, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგა საიმისოდ, რომ ისეთმა პატარა ქვეყანამ, როგორც საქართველოა, მოახერხოს ამ პრობლემასთან გამკლავება. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. Რასაკვირველია, ინფლაცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, სოციალური პრობლემაა. Და მოსახლეობის, ასე ვთქვათ, ჯიბეზე მნიშვნელოვნად აისახება ყოველი გაძვირებული, განსაკუთრებით იმ პირობებში, როდესაც ჩვენ გვაქვს დაბალი შემოსავლები. Მთავარი პრობლემა ქვეყანაში სოციალური მიმართულებით თუ ეკონომიკური მიმართულებით არის დაბალი შემოსავლები და ამ დაბალი შემოსავლებიდან გამოწვეული სიღარიბე. Ის, რომ დაბალი შემოსავლები გვაქვს, ეს აქედან გამომდინარე კიდევ უფრო მძიმე დაისახება ყოველი გაძვირებული, იმიტომ რომ თუნდაც იგივე ომის გამო გაძვირებული პროდუქტები ჩვენთვის ასე სენსიტიურად არ აღიქმებოდა, თუ გვექნებოდა მაღალი შემოსავლები, მაგრამ დაბალი შემოსავლების პირობებში ეს ინფლაცია ორმაგად, ასე ვთქვათ, აისახება და ორმაგად გრძნობს მოსახლეობა ამ გაძვირებულ ფონზე. რაც შეეხება ომის გავლენებს და ვთქვათ სხვა მიზეზებს, ხშირ შემთხვევაში ეროვნული ბანკი ყველას და ყველაფერს აბრალებს გარდა თავისთავისა, თუნდაც იგივე ომის გადაბრალება იქნება ეხლა, თუმცა ინფლაციის მაჩვენებლებს თუ გადავხედავთ, ჩვენ გასული წლის ივლისიდან მოყოლებული ამ თვემდე ყოველ თვე გვაქვს ორნიშნა ინფლაციის მაჩვენებელი. ომამდე იყო ეს მაჩვენებელი დაწყებული, პანდემია გასული იყო, როდესაც ჩვენ უკვე მივიღეთ ორნიშნა. Მაგრამ არადასრულებული პანდემია. არადასრულებული, თუმცა ის კრიტიკული მომენტი გადავლილი ჰქონდა და შესაბამისად სტაბილურობის კენ უნდა გადადგმულიყო ნაბიჯები და დასტაბილურებულიყო ინფლაციის მაჩვენებელი, თუმცა მივიღეთ საპირისპირო და ჰქონდა ორნიშნა ინფლაციის მაჩვენებელი. აქედან გამომდინარე, თქოდ უარყოფითად მოქმედებს და ზოგადად ინფლაციაზეც როცა ვსაუბროთ, ერთი ესეც უნდა ვახსნოთ. ხშირ შემთხვევაში რაღაც ოფიციალურ მაჩვენებელთა მიმართებით მოსახლეობა უარყოფითად აღიქვამს იმას, რომ თქვა, რაც არის ოფიციალური მონაცემები, მათ გონიათ, თუ კიდევ უფრო მაღალი მაჩვენებელია, ეს ფსიქოლოგიური დამოკიდებულება ძალიან მარტივად აიხსნება შემდეგნაირად, რომ ეს 12.8% რაც გვაქვს, არის 305 დასახელების პროდუქტის, ანუ ამ 305 დასახელების პროდუქტის საშუალოს და არა კონკრეტულად პურზე გაძვირებული ფასი და თუნდაც იგივე ბოლო მონაცემები რაც გვაქვს, ყველაზე მეტად გაძვირებული არის 299% კომბოსტო, ხო? აი ეს არის შეხსო თითოეული პროდუქტი, ესე გაიზარდა და გაიზარდა საშუალოდ 12.8%. ჩვენს მიერ ეროვნული ბანკის კრიტიკისას, რომ თავის თავს, ასე ვთქვათ, არადანაშაულებს თუ როგორც ძანეთ. ჰქონდათ მათ საშუალებები, გნებოთ პრევენციული, გნებოთ მიმდინარე რეჟიმში, რომ ეს გლობალურ თემებზე, როგორიც იყო პანდემია და შემდგომ უკვე ომი შუაგულ ევროპაში, რამაც ხვდებით, რომ დაასტიმულირა ფასები მთელ მსოფლიოში, ისაც ხდება საწვავზე, ისაც ხდება პროდუქტებზე, საქართველოს ეროვნულ ბანკს რა იმეზე გავლენა მოეხდინა? Расакроле конда სამი მიმართულებით შეგვიძლია გავშალოთ მიზეზებზე, რაც იწვევს ქვეყანაში ინფლაციას. Ну, პირველი და მთავარი არის ეს ფულის მასა, ფულის ჭარბი
მოწოდება ბაზარზე და ჩვენ გვესმის რომ ეკონომიკა შეიძლება ფული ფულის თავი ფუნქცია რატომაც შეიძლება ფული თავი მიზანი იყო რომ ის არის გაცვლის საშუალება ანუ წარმოებული პროდუქცია ჩვენ რომ ვიყიდოთ გავცავდეთ მაინც ამისთვის შეიძლება ეს ფული და ამისთვის შემოვიღეთ ეს ნომინალები ამ შემთხვევაში ეს ლარი რაც ეროვნული ვალუტა გვაქვს თავი გაცვლის საშუალება შესაბამისად რაც არის ქვეყანაში წარმოებული პროდუქცია ამ წარმოებულ პროდუქციასთან თანაფარდობაში უნდა მოდოდეს ფულის მასა თუმცა ეროვნული ბანკი უფრო ჭარბად აწვის ბაზარს ვიდრე ეს ეკონომიკა სჭირდება გასაგებია რომ ფული უნდა ასე ვთქვათ გამოდოდეს ბაზარზე იმიტომ რომ ეკონომიკა იზრდება თუმცა უფრო მეტი ტემპით უფრო მაღალი ტემპით ვიდრე ეს ეკონომიკა სჭირდება და ამის ნათელი დადასტურება არის იგივე პანდემიის პერიოდი 2020 წელი როდესაც ჩვენ ეკონომიკა შეგვიმცირდა აი ამ წარმოებულ პროდუქციას რაც ქონდა ქვეყანაში ერ ლოგიკურად უფრო ნაკლები ფულის მასა ჭირდებოდა მომსახურებისათვის, თუმცა ნახეთ ევროპული ბანკის ნაბიჯები, რომ ფულის მასა გაზრდილი იყო ამ პერიოდში. წინა პერიოდებთან შედარებით მკვეთრად იყო გაზრდილი, მაშინ ლოგიკა სად არის, როდესაც ვსაუბრობთ, რომ ნუ რატომ არ შეცვლიდა მაშინ ფულის მასა აი ამ პერიოდში. და მთავარი გამომწვევი მიზეზი ეს არის, ფულის მასა. ნუ ევროპული ბანკი რო აქ იჯდეს და გაგიპირისპირებდათ თეზას, რომ კორელაცია ფულის მასასა და ინფლაციას შორის არ არის. სხვათა შორის რეფინანსირების განაკვეთის შემოღების დღიდან დღემდე დინამიკური მწკრივი რაც დავთვალე და კორელაცია ჰქონდა საკმაოდ მაღალი კოეფიციენტი იყო 0.98 იყო საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია და ეს ასე ვთქვათ მოქმედებს და მომდევნო მიზეზები რაც არის მხოლოდ ეროვნულ ბანკზე რომ არ შევჩერდეთ ეს არის ადგილობრივი წარმოება რაც უფრო ნაკლები წარმოებული პროდუქცია არის შესაბამისად დეფიციტი არის და იწვევს ხო ინფლაციასაც ბატონო თართან გადავინაცვლოთ ანა მეუღლე. კი და ჩემ ბატონო თარ დილანშვიდობისა გისმენთ. დილანშვიდობის კიდევ ორი მოგესალმებით. ჩემ გაკითხვა უკავშირდება აი ამ გარემო ფაქტორებიდან გამომდინარე იმ პერსპექტივას რაც ინფლაციას აქვს საქართველოში. ანუ თქვენ რას ხედავთ? რას უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში? იმიტომ რომ იყო დრო ვიდრე ომი დაიწყებოდა საუბრობდით ამ წლის მეორე ნახევრიდან შედარებით გაუმჯობესებას მდგომარეობისა ინფლაციის მაჩვენებთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს პირიქით გაუარესების ტენდენცია არის ზუსტად იმ დროს, როცა იდეაში ინფლაციის შემცირება უნდა მომხდარიყო. ბატონო თარ, თქვენი პროგნოზები და ფაქტორები, რომელიც მასზე მოქმედებს. დიახ, მართლაც ასე იყო გეთახმებით და არა მარტო პროგნოზი იყო შემცირების, არამედ ჩვენ ადრეც ჰქონდა თქვენს ეთერში საუბარი, ანუ თუ დავაკვირდებით ყოველთვიურ ინფლაციას, ანუ თვე-თვეზე ჩვენ უკვე ეს დინამიკა აჩვენებდა, რომ უკვე აქ უნდა არა ფასები, არამედ ფასების დაიყო მნიშვნელოვნად შემცირებული. თუმცა დღეს ამ ბუნებრივია სხვა რეალობა გვაქვს ინტრაუკრაინული მოვლენების გამო, რაც სამწუხაროდ უკრაინაში ხდება. დღევანდელი, ასე ვთქვათ, წელს და ახლა რაც ხდება ფასების და ვიტყოდი, რომ პრაქტიკულად მთლიანად არის სასაქონლო ფასების და ასევე თქვათ უკრაინის და რუსეთის ბაზრის ჩანაცვლების თემა, ძირითადად მაინც სასაქონლო ფასების თემა. აქ ბუნებრივია ბევრი იქნება დამოკიდებული იმაზე, რა არის საბაზო სცენარი და თქვათ რა იქნება ნავთობის ფასი. ჩვენ დაახლოებით ორი თვის წინ იმის გათვალისწინებით, რომ შედარებით დაახლოებით ზაფხულში მოხდებოდა კონფლიქტის ნორმალიზება და ნავთობის ფასი შემცირდებოდა ბრენტი დაახლოებით $85-ამდე. ამ სცენარში ჩვენი პროგნოზი იყო დაახლოებით 8% ინფლაცია. სადღეისოდ ცოტა გადავხედეთ ამ პროგნოზს და ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 9.5 შეიძლება იყოს, იქიდან გამომდინარე, რომ ბატონო თო 20-21 ხო სწორად გაგიგეთ? 22-ის ბოლო დაახლოებით 9.5 იმის გათვალისწინებით, რომ ვთქვათ ახალი განახლება გვაქვს დაახლოებით $85, ნუ ვიცით სანქციებზე, დამატებით სანქციებზე არის საუბარი და ნუ ძირითადი მომძრავებელი ფაქტორი არის ნამდვილად ეს. ხო ბატონო თარ, იგივე აი თქვენი ანალიტიკიდან გამომდინარე ორი თემა მაქვს ამაზე დარჩენილი, მაგრამ რა ზეგავლენა გვაქვს, რა რეალური ბერკეტები გვაქვს ჩვენი ლეგალური სივრცის ფარგლებში, ჩვენი ქვეყნის ფარგლებში? იგივე კითხვა რაც ბატონო ირაკლი მაკალათიას დავუსვი, რომ ჩვენ რეალური ზეგავლენის მოხდენა შევძლოთ ინფლაციის კლებაზე. გვაქვს თუ არა და არის თუ არა ეს რეალობასთან ახლოს ეს როგორც შესაძლებლობა?
Batono, erti, nu mod de a se poate, erti monetarul politic este scriu, es, erti, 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 Asta e bine, zic, gamo, da, meore. Argamul e ceva ce mi-a zis, inflația și anțirea, sunt toți zogarat, ce n-are economica și mothomi din gauta lui inflația, ufro, ișuia tie, asta cu trebuie să-l sudre, cu atât, eu americi și erte, ușa, te ușurăm, este din economica, da, ufro, și de mothom azia. Da, mă pide buni, am uitat, mi-a zis, pisca ori de pisca și anțirea, să-ți mi-a arătat, ar trebui, da, ar trebui, mesari, prioritate, e la risc cursis, mi-a martul lebit, ac. Iseu da iseu, tira prima sa sena, tira perioada, ica sunt șnovani, risip gera, hom tu gera rom, șoc izdros, laris gau pasure bari, șnovani da uclebeli, cu mașini inflația garda uolia, aset situația și noi citrom la metat pe metuta gasfobului, pe metuta gasfobului, șeha dulevului. Trebuie să se ha igiu dilema ari rom, ce azi lebeli atuara rom, Lari, care au găsit hardes, atunci când așteptăm să le vedem, am spus, care au găsit ceva, găsteba, să ciro, ramde n-a dus gradic neba, es găsareba, es atunci când s-a putut face. Am spus, monetarul politic este cutrit, nu îmi cer ceva gătuit cine vătăt, ce am văzut. Da. Microfonul beuri bercati, cel zarari, ce mi-a zis Trump. Ca să gâne. Își implăci arăt, care dan are, ca unul patru, n-am luat, spun. Care din are am gerat situația, am ieșit în cineva, ichneva, daliar tuli. Facă tema aristrom, aris, gata să ha de bis gzam, eurexarum, gata să ha de bis cineva, nu acat s-ar fi unda. Dacă vorbim despre dilema aris, radiobia, jobia, rocen, tabinul s-ar fi unda. Oi, las dau ehmarot, bacele slimat, visat, poate. Nu, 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 Cupe bisatuis, ce mi-a zis, au tuis prioritatea problemelor. Ai, ragați, da, mate, basus, baton Iraklis, baton Tarda, e tot omul ismet, baton Iraklis. Ketilianu, cam care bismi martule, bitra, ce sami metode tkuit, esiko pulis masa, adgilobriu, carme, bata sagare, opact, orebi, pirulisom pulis masa, mokondeps realuat inflația ze, da mokondeps la riscurze, da tundat igue statistica socialului, teronul bankesme, cam cu ecranabuli. Ianuarie și șemțele boli copulis masa, ținați-lis de când beta, noi beta și da rebita, aman nișnul la diconia, gam care bazit tendeția, da, suta ținați-le bis tendeția, s-a stugat, au hedat, nu a hotrom, ianuarie și ținați-le da sați ca și ianuarie, februarie, s-a sperat, sați pulis masa, cu et trat, am ținut să stugat, era unul bagit, țina periodan și da rebit, da, e să ai tauri gaunțo mizezi, a stugat la riscuri să-ți da balanță, bis garda, plus amas se mateba, da vali economicuri, a stugat activa, da plus amas sistrom, sagaro pac. Factorii mișnoanți la democrație, asta cu inflația ze, clienți sau ce obrunoașe, importuri, samuzat procente medii. Acum, în gaun din are, la riscuri se da balanse baza asta cu stabilor bas, ca dan scoate mișnoanțe niceva, este rom importerebul producția ze, asta cu pasivi. Importerebul producția și a dismaciuri susate, ce în sarto sau ce altă stul și au hedat, și a dismaciuri siseti mișnoanțe producte pe romel, sa infrastructură proiecte, pentru că așa am și emblema sa la seheba, și a dismaciuri sau romel. Când decola perziacta este gavlina, romeli mei mimartule bit. Credeau tuara ce ni s-a văzut urtetul negamder, dar iigi vei cîțcoma cu zbata notartanat să te dăm măclet mi-dar mi pasăcut. Răz romeli mei mimartule bit, măcutem să șoale pasrom, pase bicos, șeca vebuli. An samșen blu masalebze, an sursate, an sâtul. Auzi romeli, ce a văzut cămșii mă ochmă bătze, îi da pereșcuda, ez gazurăp smiri cavela persi.
nu, nici nu am văzut ce zic, dar e gata, am hrănit, am zgâvs magali tempia conest, pirul este la riscuri să balanceze, ba, este nici nu am sumat, sunt pulis, monetarul politică, unde gata, se rămâne banc, ba, da, arba, dar nu am iat cu doslari, și s-a văzut la risc, mițo de bama, unde gamul, la riscuri să zgâvă pasul, ba, da, mă n-ar aia sa, o să scot importele, bun, producția ze, mi-o ordinivă, sursatis, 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 sau brodita, sau brodita, sau brodita, vehașe mutat, ruseti, da, horbaz, da, merg, aguzur, de bas, horvali, mașinul de sat, tlini mițevi sau 100% sa cam spus sa cotrva si auto se belie. Realod, economica nu da mult. Nu, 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 tempit gadmotana adgilobri bazars. Patron Tarak, bolo kitkva ai zalyan mokle, tu sheleba eseti shi dgomareobs, rom mteli ai am masalebis zdidan da pasebidan gamomdinare. Magalitad, shedarebit neli tempit, magram gardulat adis pasi da me varaudop rom kide upro gaizrdeba pasi, magalitad mshenebare, egre tsodebul akhal binebze. Ik ori kategoria, mimdinare matshoroblebi, vin sakmaqopileben amas da aseve investorebi, tken kargat itsit da tbisi kapitali sakmaod aktivura da magal competentura dacuirdeba am dinamicas. Mașii roți aruți, șuidasi dolari girda armatura gnebautan, ragața scoapasi, copetonze, tu cemenze, tres ramdenad me, arise scola peri, gazdili. Și să vă misat, acat, scarda uvalia, nu ahal binebze, pasebis da, amas, salke da obruntevit. Magram, ra tendenția sa, tu e nanu, mem goniaro, ami martulebitat, scarda uvalia, pasebis zrda. Ia, gergerobit, tu pro, Kira, Kira și Chance, migrații se pet is gambo. Motronis da, ia. Ia, pasis, pasis da, anu. Binis pasis gazdilia, tu sa ara isem poetrat anu. Gergerobit, miuha da timisarom, asa tu pot, geta hobit, anu, sam șem do masale bis pasebi, aris, miște naudat gazdili. Dogadat, deo odia perioște, modul nu-ți lepși, bine spasis da spicrotrom adgili e kneba, ca să fac dalian de ori, la riscul să dau un bine spasis se ce 800 dolari și picrot, am scorut asia, în realuba, magram, pe picrotrom aici psiredi tempi, tamu. Iseti pasis da, deseti bumi, de vorbit ce am prom da. Magalitoria ta scuțel, se cuțel, șuțel, picrotrom, ce gerobi tam. Este tip chisieris da, ari kneba, magram, i kneba, arat să zumi, ari. Ca să gheri. Madloba, madloba ce mu baton. Madloba Didi, madloba Otarna Darajas, tipisi stavar economist, madloba Irakli Makalatias, BMC analitikos ta economikis doctor.